მეორე ორთაბრძოლაში გამოვლენ გიორგი მურგლიანი, აპლოდისმენტები და ლევან ჯილანძე. გიორგი მურგლიანი 22 წლის, ცეკვა დაიწყე 5 წლის ასაკიდან, წარმოშობით ვარსვანეთიდან, მაგრამ დაბადებული ვარ თბილისში, დაბადებული გაზრდილი და მთელი ჩემი ცხოვრება თბილისში მაქვს გატარებული და ცეკვაც, რა თქმა უნდა, ამ ქალაქს უკავშირდება. ცეკვას ჩემ ცხოვრებაში თვითყირო პირველი ადგილი უჭირავს, ჩემი სული ცეკვავს, ამასაც ხმამაღლად ვიტყვი, იმიტომ რომ ყველაფერი, რაც ცხოვრებაში გამაჩნია, ბედნიერი წამები, მნიშვნელოვანი ადამიანები, წარმატება, სიხარული და ბევრი თავგადასავალი, ყველაფერი ეს მომცა ცეკვა. Bravo, bravo, მეგობრებო. მეორე მონაწილის, ბატონი ლევანის მუსიკა, გთხოვთ. გამარჯობა, მე ვარ ლევანი ჯილანძე, 20 წლის წარმოშობით დასავლეთიდან, კონკრეტულად ზუგდიდიდან, თუმცა ამჯერად ცეკვავს ხეშულების ნაციონალურ ბალეტში, მურო გაგოშიძესთან. ცეკვავ დაახლოებით 4-5 წლიდან. დავდიოდი და ვცდილობდი პარტერში დამდგარიყავი და ჩემზე 10 წლით უფროსი ადამიანები როგორც ეყავნენ ბავშვები, იგივე გამეკეთებინა მეც. ჩემთვის ყველაზე ღირებული, მოდი ესე რომ ვთქვათ, ქართული ჩოხა და ჩოხასთან რაც ასოცირდება ყველაფერი, ყველა ელემენტი. იმიტომ რომ თითოეულ ელემენტში ძალიან დიდი რაღაცა დევს, ისტორიულად რომ ვიყვეთ და ძალიან მნიშვნელოვანია ჩემთვის ეს ყველაფერი. ცეკვის გარეშე არ შემიძლია, 20 წელი გავატარე ესე და სამომავლოთაც ვაპირებ იგივეს, რომ სანამ გულიძგერს, იქამდე უნდა ვიცეკო. მოლოდინი ძალიან დიდი მაქვს, იმიტომ რომ დიდხანს ველოდებოდი, როგორც კი გამოცხადდა. იმის ინტერესი მქონდა თუ რა გაკეთდებოდა აქ და მერე იმის ინტერესი მქონდა თუ როგორ წარმოაჩენდი ჩემ თავს. და მოლოდინი რა თქმა უნდა მაქვს იმის, რომ მივახწევ წარმატებას, თუ გამარჯვებას ვერა, იმ რაღაც ერთეულებში მოვხვდები მაინც, რომლებიც დაიმსახურებენ ჟიურის სიმპათიას. და სხვებს რა თქმა უნდა წარმატებას უსურებ, თავდაჯერებულებას უსურებ და თავის საქმის სიყვარულს. პირველ რიგში იმას ვიტყვი, რომ თქვენ გადაიხდით მადლობას, რომ ესეთი ძალიან მაგარი შოუ შექმენით, საქართველოში პირველად არის მსგავსი რაღაცა და ძალიან დიდი მადლობა ამისთვის. საშუალება მოგვეცით, რომ ინდივიდუალურად განვავითაროთ საკუთარი თავი და მაყურებელს დავანახოთ, თუ რა შეგვიძლია ჩვენ. ბათლის მოლოდინი ალბათ როგორც ყოველას ისე მოგება მსურს, რა თქმა უნდა. ერთი ის მინდა, რომ სახლში რომ მივალ და თვალს დავხუჭავ, შევეცდები, რომ დამსწრე საზოგადოებასაც გადავსცე. მუსიკა
telefonebi, erti țuti megobrebo, da scanereți, da daițcet. Mami e cit megobrebo, ჩვენს მონაწილეებს. Gheorghe Murghuliani, gambarjuebuli, miulocot!